საჯარაში არსებული თეატრების სამხატვრო ხელმძღვანელები ამჟამად ხელმძღვანელის მოვალეობის შემსრულების სტატუსით აგრძელებენ მუშაობას. ამის შესახებ კომენტარს აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტროში აკეთებენ. კანონში განხორციელებული ცვლილებების თანახმად სამომავლოდ სამხატვრო ხელმძღვანელი კულტურის სამინისტროს სპეციალურმა სარეკომენდაციო საბჭომ უნდა წარუდგინოს. თუმცა როდის და ვისგან დაკომპლექტება ზემოთხსენებული საბჭო, ამის შესახებ სამინისტროში პასუხის გაცემა უჭირთ. თეა ბადაჭკურია განმარტავს, რომ კანონის თანახმად სამინისტროს საბჭოს წარსადგენად სამთვიანი ვადა აქვს. საიას იურისტი გიორგი ხიმშიაშვილი თეატრების შესახებ კანონში ცვლილებებს ეხმაურება. მისი განცხადებით, ახალი კანონის თანახმად მინისტრს შეუძლია სარეკომენდაციო საბჭოს წარდგენილ კანდიდატურაზე უარი განაცხადოს და სამხატვრო ხელმძღვანელი ერთპიროვნული გადაწყვეტილების ნიადაგზე დანიშნოს. მინისტრი ნიშნავს ამ თანამდებობაზე სარეკომენდაციო საბჭოს წარდგინებით. კანონი ხედავს ამ ჩანაწერ სარეკომენდაციო საბჭოს შესახებ. ეხლა ამ წუთას მიმდინარეობს პროცესი. კანონის თანახმად ჩვენ ანუ სამინისტროს აქვს 3 თვის ვადა, რომ შეიქმნა სარეკომენდაციო საბჭოს დებულება. ამის შემდეგ უნდა დაკომპლექტდეს სარეკომენდაციო საბჭო. რა თქმა უნდა, სარეკომენდაციო საბჭოში შემდეგ განისაზღვრება რამდენი წევრისგან იქნება დაკომპლექტებული და თვით სარეკომენდაციო საბჭო შემდეგ წარადგენს იმ მოთხოვნებს და როგორ მოხდება სამხატვრო ხელმძღვანელების კანდიდატურების განხილვა. ამას თვითონ სარეკომენდაციო საბჭო გადაწყვეტს. სამხატვრო ხელმძღვანელი დაანიშნეს, ორი პროცედურა არსებობს. პირველი, როდესაც შეუძლია მინისტრს ერთპიროვნული გადაწყვეტილებით შეარჩიოს ესა თუ ის კანდიდატურა, ხოლო მეორე გზა ეს არის, როდესაც სარეკომენდაციო საბჭოს, რომელიც არსებობს მინისტრთან არსებულ სარეკომენდაციო საბჭოს, შეუძლია კონკრეტული რეკომენდაციით გაუწიოს ამა თუ იმ პირს. მინისტრი ამ შემთხვევაში არ არის ვალდებული გაითვალისწინოს და სამხედველობაში მიიღო სარეკომენდაციო საბჭოს მიერ წარმოდგენილი კანდიდატურა და რჩება მეორე ალტერნატიული გზა, მან საკუთარი გადაწყვეტილებით დანიშნოს ერთპიროვნულად ესა თუ ის პირი.